გორი საკრებულოს ყველა თანამდებობა შესაძლოა ოპოზიციის ხელში გადავიდეს. დეპუტატების უმრავლესობამ საკრებულოს თავმჯდომარის და 4 კომისიის ხელმძღვანელის გადაყენება დღეს მხარი დაუჭირა. თუმცა, მათი შემცვლელების კანდიდატურებზე რიგარეშეს ხდომაზე იმშელებენ. რა ხდება გორი საკრებულოში? დეტალები ნახეთ ჩვენს რეპორტაჟში. გორი საკრებულოს ახალმა უმრავლესობამ თავმჯდომარე, მისი მოადგილე და 4 კომისიის ხელმძღვანელი თანამდებობიდან გადააყენა. 15 წევრიან საკრებულოში თანამდებობის პირების შეცვლისთვის რვახმა საკმარისი აღმოჩნდა. იმპიჩმენტის ერთ-ერთი მიზეზი გახდა, რა თქმა უნდა, ბიუჯეტის რამოდენიმეჯერ ჩავარდნა. იმპიჩმენტის მიზეზი გახდა ასევე ის, რომ არანაირი აზრი გათვალისწინებული არ იქნა ჩვენი მხრიდან და ქალაქს ეტყობოდა ის მოქმედობა, რაც იყო ქალაქში. არაფერი არ კეთდებოდა, არანაირი სამსახური რიგის ჯერონად არ მუშაობდა. იმპიჩმენტის საკითხი დღის წესრიგში მას შემდეგ დადგა, რაც ფრაქცია ქართული ოცნება მისმა თავმჯდომარემ იოსებ ფალელაშვილმა დატოვა. ფალელაშვილმა მიზეზად რეგიონში შექმნილი უსამართლობა დაასახელა. უსამართლობა შექმნა გუბერნატორმა და აქედან გამომდინარე უამ უსამართლობას დაეთანხა გალბატონი ნინოს და ამას შევეწინააღმდეგები ყოველთვის, რაც ჩემ ქალაქის ინტერესებშია და ჩვენი ამომრჩევლის და გორელების, ყოველთვის გორელების გვერდში ვიდგები. საკრებულოს უკვე ყოფილი თავმჯდომარე პაპუნა კობერიძე თვითმართველ ორგანოში განვითარებულ მოვლენებს დემოკრატიულ პროცესს უწოდებს. უფრო ხისტი იყო შეფასებებში ახლა უკვე ყოფილი თავმჯდომარის მოადგილე, რომელმაც დღეს თანამდებობა საკუთარი სურვილით დატოვა. ნინო ზურაბიშვილი პარტიის შიგნით ღალატზე საუბრობს. მისი თქმით, მიზანმიმართულად მიმდინარეობს ქართული ოცნების დისკრედიტაცია. ქვეყანაში ძალიან ჭეშმარიტი დემოკრატიული პროცესები მიმდინარეობს და სწორედ დღევანდელი დღე არის ამის დადასტურება. დამერწმუნდეთ ყველა, რომ წინახელოსნების პირობებში ეს დღე არ შედგებოდა. ტრაგედიას მიშევქმნით, აიღონ აი ამ ძალებმა პასუხისმგებლობა, რომ ყველამ ვიბრძოლოთ ჩვენი ქალაქის კეთილდღეობით. მე ვრჩები საკრებულოს რიგი წევრად და ვაგრძელებ ჩემს საქმეს. სამწუხარო პროცესია, რომ ქართულ ოცნებას ყავს ამდენი მოღალატე, მაგრამ ყველამ თვითონ უნდა აგოს პასუხი საკუთარი საქციელისთვის. მე ვერ გეტყვით, ვინ რა შეიძინა ამ პიროვნების შეძენით პოლიტიკურ გუნდში. ეს თვითონ იმშელონ ამასთან დაკავშირებით, ჩვენთვის ეს არის გაჯანსაღების პროცესის დასაწყისი. იმპიჩმენტის გარდა საკრებულოს ხდომაზე კიდევ ერთი მთავარი საკითხი გორის ბიუჯეტის დამტკიცება იყო. მანამდე ქალაქის ბიუჯეტი ოპოზიციამ ორჯერ ჩააგდო. მისი მესამე ჩაგდების შემთხვევაში ქალაქის მმართველობას ცენტრალური ხელისუფლება გადაიბარებდა. თუმცა საკრებულომ დღეს ბიუჯეტის დამტკიცება შეძლო. ამ შემთხვევაში ბიუჯეტი მიღებული იქნა და ჩვეულებრივად ქალაქი, მუნიციპალიტეტი და მერია გააგრძელებს მუშაობას. ის პროექტები, რომლებსაც მე ნამდვილად მხარს უჭერ, აქ არ არის მარტო ეს პირადული ინტერესიდან გამომდინარე, გაგრძელდება და ჩვენი ქალაქი და მოსახლეობა მიიღებს იმ შედეგს, რაც მათი სურვილია და ყველა ნორმალური გორელის. საკრებულო ახალ თავმჯდომარესა და კომისიის ხელმძღვანელებს მორიგს ხდომაზე აირჩევს. გავრცელებული ინფორმაციით, გორის საკრებულოს თავმჯდომარის თანამდებობას ირაკლი ოქრუაშვილის ქართული პარტიის წევრი ილია მეტრეველი ჩაიბარებს.